მუხიანი 2-ის დასახლება დახმარებას ცელის, ის დედაქალაქს არის მიერთებული, თუმცა მრავალი პრობლემის წინაშე დგას. მოუწესრიგებელია გზა, სანიაღვრეს სისტემის გაუმართავობის გამო კი მოსახლეობის უმრავლესობას ეზოები და საცხოვრებლები ეთბორება. დაიწყო სანიაღვრე კოლექტორის მშენებლობაც, თუმცა პროცესს მერიასა და კერძო პირს შორის არსებული უთანხმოება აფერხებს. დასახლებას მაესტროს გადამღები ჯგუფი ესტუმრა. ადგილობრივების პრობლემების და შესაბამისი უწყებების სამომავლო გეგმების შესახებ მიხეილ გვაძაბია მოგითხრობთ. ეს ეგრეთ წოდებული მუხიანი 2-ის დასახლებაა. უბანი თბილის რამდენიმე წლის წინ შემოუერთდა, თუმცა მას შემდეგ ბევრი არაფერი შეცვლილა. მოსახლეობა ამბობს, რომ პრობლემები იგივე დარჩა: გზების გაუმართავობა, სანიაღვრე და საკანალიზაციო სისტემის გაუმართავობა, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. სასწრაფოს გამოვიძახეთ, ადგილზე ვერ მოდის, ფიზიკურად გადათხრილია ყველაფერი და შეუძლებელია მისამართამდე მისვლა. მეორეც ერთი ის, რომ აქ კერძო დასახლებაა და ხალხს ყავს პირუტყვი, ყავს სიცოცხლე გინდა, ელემენტარულად მომარაგება გინდა რაღაცისთვის. ვერდად ის მარშრუტკა, იმიტომ წარამარა ფუჭდება. ჩვენ ასე ფეხით გვიხდება ასვლა დუმბაძეზე, რომ რაღაცას გავყვეთ. მუხიანი 2-ის დასახლებაში რამდენიმე წლის წინ გზის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდა, თუმცა ბოლომდე არ მიუყვანიათ. რის გამოც დასახლების ტერიტორიაზე ტრანსპორტით გადაადგილება რთულია. მოსახლეობა ამბობს, რომ პრობლემაა მუნიციპალური ტრანსპორტის მომსახურებასთან დაკავშირებითაც. სხვა პრობლემებთან ერთად მუხიანის აგარაკებზე ანტისანიტარიასაც ებრძვიან. Რამდენად ხალია თქვენ თვითონ უყურებთ, რა სასწაული სუნია და ყოღო და უბედურება. ღამე ვერ იძინებ, ვერას უნთქავ. ჩვენ ეზოზე გაიარა, დატბორა და რაცაც მისვდა ეს წყალი და ის განადგურა ყველაფერი. ლია გიგაური იმ ვიდეო მასალას გვაჩვენებს, რომელიც მისი ოჯახის წევრებმა ერთ-ერთი ძლიერი წვიმის დროს გადაიღეს. დიასახლისი ამბობს, რომ სახლის პირველი სართული მუდმივად იტბორება. პირველი სართული მთლიანად გვეტბორება, მოდის დიდი ნიაღვარი და მოაქვს ყველაფერი. ეზოში რაც რამეა, ყველაფერი მიაქვს. მოსახლეობის თქმით, პრობლემების უმრავლესობას სანიაღვრე კოლექტორის არარსებობა ქმნის. ნაგებობის მშენებლობა თვითმმართველობის არჩევნებამდე დაიწყო, თუმცა ამ დროისთვის შეჩერებულია. ერთ-ერთი ოჯახი ამბობს, რომ კოლექტორის მშენებლობისას მათი ეზო მნიშვნელოვნად დაზარავდა და გამგეობისგან შესაბამის ანაზღაურებას ითხოვენ. შევპირდე, ნერგებს მოგცემთ, ნერგები როგორაა იქ შენობას იყო, ყველაფერი იყო, ტალავერი, ყველაფერი აღწერილია და ვერავინ ვერ გაგვაგებინა რა გვეკუთვნის სინამდვილეში. სანიაღვრე სისტემის პრობლემას უკვე სწავლობენ, თუმცა სხვა პრობლემების მოგვარებას მეტი დრო სჭირდება. გლდანის ახლად დანიშნული გამგებელი საბიუჯეტო პოლიტიკის არასწორად განსაზღვრაზე საუბრობს. ჩვენ ყველა მიმართულებით გამგეობასთან ერთად ჩავერთვებით ამ საკითხში, ვეცდებით რომ მოლაპარაკების გზით აუცილებლად მივიდეთ სასურველ შედეგამდე, იმიტომ რომ გარდა ამ ერთი კონკრეტული მომჩევანისა, აქ ზარალდება სხვა მოსახლეობა, კოლექტორი ფაქტიურად შუა წელშია გაწყვეტილი. ხალხები პრაქტიკულად არ იყო დარჩენილი რაიონის ბიუჯეტში და დღეს გადანაწილება ხდება უახლოეს დღეებში. საკრებულო მიიღებს გადაწყვეტილებას და გარკვეული გამონაკლისებით გამგეობებს მიეცემათ თანხები. მუხიანი 2-ის მოსახლეობა დახმარებას დედაქალაქის მთავრობისგან ელოდება. მანამდე კი პრობლემებს საკუთარი ძალებით უმკლავდება.